ხმაურიანის სხდომა თერჯოლაში საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე თანამდებობიდან მოხსნეს. მევლუდ ბრეგაძე გადაწყვეტილებას საკუთარი პოლიტიკური განცხადებით. ხსნის სამსახურიდან დათხოვნამდე ბრეგაძე პოლიტიკური ნიშნით დევნაზე საუბრობდა. ჩვენი კორესპონდენტი მირიან გორგოძე არკოს თემის დეტალებს დაახლა ის პირდაპირ ეთერში ჩაგორთვება. მირიან, რა ხდებოდა საკრებულოს სხდომაზე და რატომ გაათავისუფლეს მევლუდ ბრეგაძე? მოგესალმებით, ჩვენ ახლა ვიმყოფებით თერჯოლის მუნიციპალიტეტის შენობასთან, სადაც სულ ცოტა ხნის წინ დასრულდა აქაური ადგილობრივი საკრებულოს სხდომა და საკრებულოს სხდომაზე ერთადერთი განსახილველი საკითხი იყო დღისთვის რიგში საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილის მევლუდ ბრეგაძის თანამდებობიდან გათავისუფლების შესახებ. უნდა აღინიშნოს, რომ მევლუდ ბრეგაძემ წინა საკრებულოს სხდომაზე გააკეთა განცხადება იმის შესახებ, რომ თერჯოლის ადგილობრივი ხელისუფლება მოსახლეობის მისამართ მათ ზეწოლას ახორციელებს პოლიტიკური განსხვავებული ჩვენ მირიან გორგაძეს გამოშვების მსვლელობისას აუცილებლად მიუბრუნდებით. მე შეგახსენებთ, რომ ხმაურიანის სხდომა თერჯოლის საკრებულოში ცოტა ხნის წინ დასრულდა და გათავისუფლებულია საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე, რომელმაც ცოტა ხნის წინ პოლიტიკური განცხადება გააკეთა და მე ახლა მაცნობენ, რომ ჩვენ შეგვიძლია ისევ მიუბრუნდეთ თერჯოლასა და მირიან გორგოძეს. მირიან, შენ ისევ პირდაპირ ეთერში ხარ და გისმენთ. დიახ, ჩვენ იმაზე საუბრობდით, რომ ცოტა ხნის წინ დასრულდა თერჯოლის მუნიციპალიტეტის შენობაში საკრებულოს სხდომა, სადაც განსახილველად მხოლოდ ერთადერთი საკითხი საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილის მევლუდ ბრეგაძის გათავისუფლების საკითხი იყო. მევლუდ ბრეგაძემ წინა საკრებულოს სხდომაზე განაცხადა ღიად შესახებ, რომ თერჯოლის ადგილობრივი ხელისუფლება მოსახლეობის მისამართით განსხვავებული პოლიტიკური შეხედულებების გამო ზეწოლას ახორციელებს. სწორედ ამის შემდეგ საკრებულოს თავმჯდომარის განცხადებით ბრძანებით დაინიშნა საგანგებო საკრებულოს სხდომა, რომელიც უკვე დღეს გაიმართა. რაც შეეხება თვითონ საკრებულოს სხდომის მიმდინარეობას, უნდა აღინიშნოს, რომ სხდომა გაიმართა ხმაურისა და ურთიერთდაპირისპირებების ფონზე. სიტყვიერი შელაპარაკებები გაიმართა როგორც საკრებულოს თავმჯდომარისა და უკვე მის ყოფილ მოადგილეს შორის, ასევე საკრებულოს სხდომაზე მყოფ მოსახლეობასა და უმრავლესობის წევრებს შორის. ჩვენ საშუალება გვაქვს პირდაპირ ეთერში ვიხილოთ. ამდე ვიძლებული საკითხს დავაკეთებ კენჭისაზე, იმიტომ რომ ბატონებული ცდილობს ფაქტიურად შეგვიყვანოს ჩვენ შეცდომაში. ეს არის უფლებამოსილების არაერთგვარი შესრულება, ეს არის სხვადასხვა გადაწყვეტილებები, რომელიც ბატონებულებმა მიიღო და მე ჩავხალი ასე მიზანშეწონილად საკრებულოს უფლებამოსილების წინაშე დამისვა ბატონი მევლუდ ბრეგაძის თანამდებობიდან გადაყენების საკითხი. ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება და ზედმეტია საუბარი იმაზე, რომ მე რაღაც არაჯერ უნდა დასრულებდი სამსახურს. სამსახურში ალბათ მაგაცე ყველაზე ადრე მოვდიოდა და ყველაზე გვიან გავდიოდა და რაიონში არ არსებობს ხალხი, რომელთანაც მე შეხვედრა არ მქონდა.